ძალიან ესეთი ტკივეული ამბავი შემილია, მოგიყვეთ, რომელიც აი ზუსტად ეხლა გადახდა ჩემს უახლოეს მეგობარს, სხვათა შორის ძალიან მძიმეა ადამიანთან, რომელთანაც გაქ ურთიერთობა, ყოველდღე გავკითხულობ ასე შემდეგ და 4-5 დღე გაქრა, ტელეფონს არ იღებ და არ პასუხობს არავინ. Და ნუ გაუკვირდა ყველას, ეხლა ესე არ გადიხარ, თბილისში მოხდა ეს ამბავი. Da, nu, nu, ჯერ ცდილობს ხალხი, რომ მაინც არიაროს ერთმანეთთან, მაგრამ ნუ გაგიჟდა ყველა და ბოლოს რომ გამოჩნდა და იკითხეს, ვიკითხეთ, რომ რა მოხდა, თურმე დედა გარდაეცვა. ეხლა ამას რატო ვიძახე, რომ არ ვიცი რა ეგოიზმის რა პიკია ყველა ყოვრივე, არ ვიცი ადამიანებში, რომ ვერაფერი ვერ შეიძლება ვერ გადადო გვერდზე რა. ადამიანმა, რომელსაც სხვათა შორის არც მოხუცი დედა და არც ავადმყოფი დედა შემთხვევით ინფარქტით გარდაეცვალა სახლში, დამალა, არავის არ შეატყობინა ამის შესახებ, იმიტომ რომ მიხვდა, რომ ეს მისი ეს უბედურება შეიძლება ვიღაცასაც შეუქმნას ამით დისკომფორტი და უბედურება და მიუტანოს ვიღაცას ის, რაც დღეს ყველას ეშინია და მოიქცა ყველა ალბათ ტრადიციის წესის დაცვით, მიუგო პატივი საკუთარ დედას და მერე გამოჩნდა და მერე თქვა, რომ ესეთი უბედურება შემემთხვაო და უბრალოდ ვერ გაგიმეტეთო, ვერ გითხარითო, იმიტომ რომ ვიციო ალბათ ვერც მოითფენდითო და აუცილებლად მოხვიდოდით და აუცილებლად მომისამძიმრებდით და ასე შემდეგ. ესე იგი, ადამიანს, რომელსაც ამაზე მეტი ვინ უნდა გიყვარდეს და ვინ უნდა ესეთი რამე თუ შეუძლია, რა უბედურება გახდა ამაზე, ან შეთანხმება, ან არ ვიცი კიდე როგორ. აკაცე მე სხვა ჯერს აქ ვარ და ესე ვერ ხედავ, მაგრამ ტელევიზორში დაჩვენებენ ხანდახან ვიღაცა, რომ პირდაპირ ეთერში გადმოცემს და უკან რამდენი მანქანა დადის, რა ხდება, რა უბედურება ჭირთ რა. ესე ამის ანალიზი და ამის დანახვა ესეთი რთულია, რომ რატო უნდა დავრჩეთ, რა არ მოხდა რამ ქვეყანაში, მაგრამ არავის არ უთქვია სახლში დარჩეთო პირიქით, ყველა ეხა ეკაჩება ერთმანეთს, გამოდით და აქ შევიკრიბოთ, იქ შევიკრიბოთ, ეხა გეუბნებიან, რომ არ გამოხვიდეთ გარეთ, იმიტომ რომ შეიძლება მართლა უმართავი გახდეს ეს ყველაფერი. და რატო მოვიყვანე ეს მაგალითი, ნეტა არ გამართლოთა და ნეტა არ მომხდარიყო, მაგრამ არაჩვეულებრივი მაგალითია იმისა, თუ როგორ უნდა გადადო ჭირის უფალს, მეტი არაფერი არ უნდა იმის გარდა, რომ ვიღაცა მოვიდეს და მართლა გვერდი დაუდგეს და ამ ადამიანმა ესეთი რამე გააკეთა და იქ აქვე ეკლესიაც არის, მღვდელიც არის, ღმერთიც არის, მეორე მხარეს ეს ცხოვრებაც არის, რაც გინდა რომ ვიღაცა მოვიდეს, ხელი შეგაშველოს, გვერდზე დაგიდგეს, ასე შემდეგ. და ამიტომ რაღაცა სულ გონია, რომ რაღაცა ძალიან პირად ეგოისტთან არის დაკავშირებული, თუნდაც ეს ბოლოს ტელევიზიებიც ალბათ, ნუ არ ვიცი, რაღაც ორი ამ იმის ჭიდილშია რა და გასართობი გახდა, თუ რა გახდა ვეღარ გავიგე, სიმართლე გითხრა.